ძალიან მისასალმებელია დღევანდელი კონფერენცია, რომ აი ამ თემატიკას მიეძღვნა. ჩვენი მეცნიერები აწყობენ ექსპედიციებს იმ რეგიონებში, სადაც ზუსტად აი ეს რეგიონები, სადაც მუჰაჯირი ქართველები ცხოვრობენ. ჩვენი მეცნიერების ვალია, რომ ვიკვლიოთ ეს რეგიონები, არ დავკარგოთ. სამწუხაროდ უმცროს თაობას, მით უმეტეს ბავშვებს, ქართული ენა აღარ ახსოვს. Практикулад туркетში ბოლო თაობა ახლა, რომელიც ქართულ ენაზე ლაპარაკობს და ეს ალბათ ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე დიდი სატკივარია, რომელი იდენტობა გააჩნიათ. ისინი მიიჩნევენ თავს ქართველებად, გურჯებად, თუმცა არა ყველა აქაც ასიმილაციის პროცესი საკმაოდ ღრმად არის წასული. ჩვენი მიზანი რა არის, რომ აი ეს დავიწყებას გამოვსტაცოთ სწორედ ის, რაც ჯერ კიდევ გადარჩა, ისი დაფიქსირებაც, ისი შესწავლაც ჯერ კიდევ შეიძლება. ხო, აი ეს გზები არის სწორედ ინტენსიური მუშაობა ქართველთა სოფლებში, თურქეთის ქართველთა სოფლებში. ინტენსიური მუშაობა, შემკრებლობითი მუშაობის გაშლა, მათთან კონტაქტები,